საღამო მშვიდობის თბილისის დროით ზუსტად 7 საათი ეთერში პოზიტივის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. მე ანა აშურდიავა. სავაჭრო ეკონომიკური და პოლიტიკური ურთიერთობების განვითარება ქვეყანასთან, რომელიც აზიის ეკონომიკურ ჰაბად არის მიჩნეული. სინგაპურში საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი დასრულებულია. შეხვედრები პრემიერთან, პრეზიდენტთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან. მთავრობის მეთაური საქართველოში კონკრეტული შედეგებით ბრუნდება. მზადების პროცესშია რამდენიმე მნიშვნელოვანი ხელშეკრულება, რომელიც ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს ახალ ეტაპზე გადაიყვანს. გარდა ამისა, სხვადასხვა მიმართულებით სინგაპურმა ქართულ მხარეს გამოცდილება გაუზიარა, რაც მთავრობის მეთაურის თქმით, რეფორმების გატარების პროცესში იქნება გათვალისწინებული. პარალელურად მაღალი რანგის შეხვედრები გამართეს მინისტრთა კაბინეტის წევრებმა. როგორი იყო საქართველოს დელეგაციის დღის წესრიგი სინგაპურში, ნუცა კოროშინაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ნუცა გისმენთ. პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება იმ ქვეყანასთან, რომელიც აზიის ეკონომიკურ ჰაბად არის მიჩნეული. საქართველოს დელეგაციის ვიზიტი სინგაპურში დასრულდა. 2 დღის განმავლობაში უმაღლესი რანგის შეხვედრები გამართა მთავრობის მეთაურმა, როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით. რა გზავნილებით ბრუნდება პრემიერი საქართველოში, დეტალები რეპორტაჟში. ძალიან ოპტიმისტურად ვართ განწყობილი ჩვენი ორხრივი ურთიერთობების შემდგომ განვითარებასთან დაკავშირებით. ამის თქმის საფუძველს საქართველოს პრემიერ-მინისტრს სინგაპურში გამართული მაღალი რანგის შეხვედრები აძლევს. 2 დღის განმავლობაში მთავრობის მეთაურს აუდიენცია ჰქონდა სინგაპურის პრემიერთან, პრეზიდენტთან, ფინტეკ კომპანიის წარმომადგენლებთან. დღეს კი ირაკლი კობახიძეს სინგაპურის პარლამენტის სპიკერმა უმასპინძლა. შეხვედრაზე აღინიშნა საქართველოსა და სინგაპურის საკანონმდებლო ორგანოების აქტიური თანამშრომლობა და პარლამენტთან შორისი ურთიერთობების განვითარების დადებითი დინამიკა. ყურადღება გამახვილდა პოლიტიკური დიალოგის კიდევ უფრო გააქტიურებისა და სექტორული კავშირების შემდგომი გაღრმავების მნიშვნელობაზე. პრემიერ-მინისტრმა სინგაპურის პარლამენტის საპატიო სტუმართა წიგნში სამახსოვრო ჩანაწერიც გააკეთა. ირაკლი კობახიძის შეფასებით, ორ ქვეყანას შორის არსებული ნაყოფიერი თანამშრომლობის ფონზე დიდი პოტენციალი არსებობს ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებისთვის. გარდა ამისა, პრემიერის თქმით, სინგაპურს აქვს გამორჩეული გამოცდილება, მათ შორის თანამედროვე ტექნოლოგიების განათლებისა და ჯანდაცვის სისტემებში. ამ გამოცდილების გაზიარება კი ქართული მხარისთვის სასარგებლოა, რომელიც რეფორმების გატარების პროცესში იქნება გათვალისწინებული. წელს პირველი თვეების განმავლობაში გასულ წელთან შედარებით არის მნიშვნელოვნად გაზრდილი სავაჭრო ურთიერთობები და ახლობით 2.5-ჯერ არის გაზრდილი ექსპორტი საქართველოდან და გვინდა რომ ეს ტენდენცია შევინარჩუნოთ და მაქსიმალურად წავახალისოთ. ქონდა ასევე საუბარი სხვადასხვა მიმართულებით თანამშრომლობაზე, ეს არის მათ შორის განათლების სფერო, ეს არის ჯანდაცვის სფერო, ეს რამდენიმე მნიშვნელოვანი ხელშეკრულება, რომელიც არის ახლა განხილვის პროცესში და დარწმუნებული რომ ძალიან მალე დასრულდება მოლაპარაკებები ამ ხელშეკრულებებთან დაკავშირებით და გაღრმავდება ორხრივი ურთიერთობები საქართველოსა და სინგაპურის შორის. მთავრობის მეთაურმა მნიშვნელოვნად შეაფასა ბიზნეს სექტორთან გამართული შეხვედრებიც, რომლებიც ქვეყანაში ახალ ინვესტიციებს მოიზიდავს. ამის მყარ საფუძველს კი პრემიერის შეფასებით ქმნის როგორც საქართველოს სტრატეგიული მდებარეობა, ასევე ქვეყანაში არსებული ხელსაყრელი ბიზნეს გარემო. ირაკლი კობახიძეს თქმით, ხელისუფლება მაქსიმალურად ორიენტირებულია კავშირების გაფართოებაზე, მათ შორის აზიის მიმართულებით, რაც ჩვენი ქვეყნის როლს გლობალურ ეკონომიკურ და პოლიტიკურ ვითარებაში კიდევ უფრო ზრდის. Ქონდა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ვიზიტი, შეხვედრა ცენტრალური აზიის ქვეყნებთან, გვაქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობები ჩვენ სამეზობლოსთან, აზერბაიჯანთან, სომხეთთან, თურქეთთან და კიდევ უფრო ღრმად გვინდა განავითაროთ ეს ურთიერთობები. ჩვენ გვაქვს სტრატეგიული, გეოგრაფიული მდებარეობა და რა თქმა უნდა ამ მდებარეობის გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია ყველა თვალსაზრისით, ასევე ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრ ქვეყანასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები და ესეც ქმნის ძალიან კარგ საფუძველს იმისათვის, რომ ჩვენ დავაინტერესოთ მრავალი ქვეყანა საქართველოსთან ეკონომიკური ურთიერთობების განვითარების. საქართველოს შეუძლია გახდეს ჰაბი ყველა თვალსაზრისით სხვადასხვა ქვეყნისთვის. საქართველოს სტრატეგიულ მდებარეობასა და ქვეყნის მნიშვნელოვან როლზე დაკავშირებადობის მიმართულებით საქართველოს ვიცე-პრემიერმა და საგარეო საქმეთა მინისტრმა სინგაპურელ კოლეგასთან გამართულ შეხვედრაზეც ისაუბრა. ორი ქვეყნის პირველმა დიპლომატმა ორმხრივი ურთიერთობების აქტიური საკითხები განიხილეს, მათ შორის საერთაშორისო ფორმატებში თანამშრომლობის ფარგლებში. ჩვენ ვისაუბრეთ გამოცდილების გაზიარების მნიშვნელობაზე, ჩვენ ასევე ვისაუბრეთ რეგიონული კავშირების გაძლიერებაზე. საქართველოსთვის სინგაპური მნიშვნელოვანი ქვეყანა აზიის ქვეყნებთან კავშირების გაძლიერების თვალსაზრისით. ამ კონტექსტში ასევე მნიშვნელოვანია საქართველოსთან კავშირები სინგაპურისთვის სწორედ ჩვენს რეგიონთან ურთიერთობების გასაძლიერებლად.
ეკონომიკური კავშირების მიმართულებით მაღალი რანგის შეხვედრები ჰქონდა საქართველოს ეკონომიკის მინისტრსაც მარიამ ქრივიშვილს დღეს სინგაპურის ვაჭრობისა და ინდუსტრიის სახელმწიფო მინისტრმა უმასპინძლა. განხილვის მთავარი თემა იყო სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების პერსპექტივები და ისახა კონკრეტული გეგმები სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის ტრანსპორტის, ლოჯისტიკის და ტურიზმის სფეროებში. აქცენტი გაკეთდა ვაჭრობაზე, ვაჭრობის მინისტრთან, როგორ უნდა მოხდეს ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება, ცხადი აქცენტი გაკეთდა ქართულ ღვინოზე, თუ რამხელა პოტენციალია ქართულ ღვინის ექსპორტ სინგაპურში. განსაკუთრებით სასიხარულოა, რომ სინგაპურის საერთაშორისო აეროპორტის ოპერატორმა კომპანიამ ჩანგიმ დააფიქსირა ინტერესი საქართველოს საავიაციო ინდუსტრიის მიმართ და კონკრეტულად კი მათ დაგვიდასტურა შეხვედრისას, რომ ისინი მონაწილეობას მიიღებენ იმ საერთაშორისო ტენდერში, რომელსაც საქართველოს მთავრობა გამოაცხადებს ვაზიანის ახალი საერთაშორისო აეროპორტის ოპერატორის შერჩევის ტენდერში. სინგაპური გლობალური ფინანსების, ინოვაციების, ტექნოლოგიებისა და საერთაშორისო ვაჭრობის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ცენტრია. მიუხედავად დიდი დისტანციისა, ორივე ქვეყანა თავის რეგიონში ფინანსურ და რეგიონულ ჰაბს წარმოადგენს. შესაბამისად, სინგაპურის გამოცდილება საქართველოსთვის მნიშვნელოვანია. სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა მთავრობის მეთაურის ვიზიტი, რომელიც ქვეყანაში ხელშესახები შედეგებით ბრუნდება. გერმანიაში საქართველოს ელჩმა ქვეყნის პრეზიდენტს რწმუნებათა სიგელები გადასცა, ცერემონია ვილა ბურსიკში გაიმართა. ფრანკ ვალტერ შტაინმაიერთან საუბრის შემდეგ საქართველოს ელჩი ამბობს, რომ ურთიერთობების გაუმჯობესების სურვილი ორმხრივია. ალექსანდრე კარტოზიამ და გერმანიის პრეზიდენტმა ორი ქვეყნის ისტორიულ მეგობრობაზე ისაუბრეს. ელჩმა შეხვედრისას დაადასტურა, რომ საქართველოს მისწრაფება ევროპული გაერთიანების წევრი გახდეს უცვლელია. შეხვედრამდე კი გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალური ვებგვერდიდან წაიშალა მცდარი ინფორმაცია, სადაც საქართველოს პრეზიდენტად საულმე ზურაბიშვილი იყო მოხსენიებული. ოფიციალური ბერლინის გადადგმული ნაბიჯების შემდეგ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გადატვირთვაზე საუბრობს საქართველოს მთავრობის მეთაური. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ გერმანიის ყოფილმა ელჩმა ორი ქვეყნის ურთიერთობაში ნეგატიური როლი შეასრულა. ახლა კი გაჩნდა მოლოდინი, რომ ურთიერთობები დადებით დინამიკას დაუბრუნდება. თეკლა ბესტავაშვილი კი ამბობთ. საქართველოს გერმანიას შორის ურთიერთობების გაჯანსაღების ნიშნები სულ უფრო თვალსაჩინო ხდება. პეტერ ფიშერის საქართველოსთან წასვლიდან 3 კვირის შემდეგ ბერლინსა და თბილისს შორის დიპლომატიურ ურთიერთობებში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა. გერმანიაში საქართველოს ელჩმა ბერლინში ვილა ბორსიკში გერმანიის პრეზიდენტს რწმუნებათა სიგელები გადასცა. ახლა უკვე ალექსანდრე კარტოზია გერმანიაში დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელის უფლებამოსილებას ოფიციალურად შეუდგა. ცერემონიის ფარგლებში მხარეებმა საქართველოსა და გერმანიას შორის მრავალწლიანი მეგობრობისა და პარტნიორობის განსაკუთრებულ მნიშვნელობას გაუსვეს ხაზი. კარგი საუბარი იყო ნამდვილად და შთაბეჭდილება ისეთი არის და სურვილი ასთავარია, რომ ურთიერთობები გერმანიისა და საქართველოს შორის გაუმჯობესდეს, ანუ გახდეს ისეთი და კიდევ უფრო მეტად გამტკიცდეს ისეთი როგორც ეკადრება ჩვენს ურთიერთობას, ჩვენს ისტორიულ ურთიერთობას გერმანიასა და საქართველოს შორის. ეს ყველას მოეხსენება და ყველასთვის ცნობილია, რომ ევროპაში ყველაზე უფრო მეგობრული საქართველოსადმი ქვეყანა და ასევე გერმანიისათვის ყველაზე მეგობრული ქვეყანა კავკასიაში და საზოგადოებრივ აღმოსავლეთში საქართველოს იყო. საქართველოსთვის გერმანია ევროპაში აგვისტოში გერმანიას ახალი ელჩი ეყოლება საქართველოში. მე მას არ ვიცნობ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ერთმანეთს გავიცნობთ და იმედი მაქვს, რომ ისიც ისევე იქნება მოწადინებული, რომ საქართველოსა და გერმანიას შორის ურთიერთობები გაუმჯობესდეს, ვიმეორებ და იმ ვითარებას დაუბრუნდეს, რომელიც ჩვენ ისტორიულად გვახასიათებდა. მთავრობის მეთაური 30 წლიანი ქართულ-გერმანული ურთიერთობების დაზიანებაზე პასუხისმგებლობას ყოფილ ელჩს პეტერ ფიშერს აკისრებს, თუმცა ახლა უკვე ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების ახალ ეტაპზე გადასვლას განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს. ირაკლი კობახიძის განცხადებით, გერმანია ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პარტნიორია. სწორედ ამიტომ ხელისუფლება თბილისსა და ბერლინს შორის ურთიერთობების გადატვირთვას ელოდება. ყოფილმა ელჩმა ძალიან ცუდი წვლილი შეიტანა ქართულ-გერმანულ ურთიერთობებში. გერმანია საქართველოსთვის იყო ტრადიციულად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარტნიორი 90-იანი წლებიდან
მოყოლებული გერმანია ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი აქვს შეტანილი საქართველოს განვითარებაში და ჩვენ გვინდა რომ დაუბრუნდეთ ურთიერთობების ანალოგიურ დადებით დინამიკას. შეიცვალა გერმანიის ელჩი საქართველოში, რწმუნებათა სიგელი გადასცა გერმანიის პრეზიდენტს ჩვენმა ელჩმა გერმანიაში და იმედი გვაქვს რომ ეს ნაბიჯები ხელშეუწყობს ჩვენი ურთიერთობების გადატვირთვას. საკანონმდებლო ორგანოში იმედობდნენ, რომ გერმანიასა და საქართველოს შორის ურთიერთობები ისტორიულ ნიშნულს დაუბრუნდება. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ გერმანული მხარის მხრიდან ურთიერთობების გამოსწორების მცდელობა შეინიშნება. თავის მხრივ, ხელისუფლებაც მზად არის პარტნიორული ურთიერთობების აღსადგენად, თუმცა უცვლელი მოთხოვნით საქართველოს მიმართ სამართლიანი მიდგომების ჩამოყალიბება და დამოკიდებულებების შეცვლა. მას შემდეგ გახდა შესაძლებელი, როცა ის მავნებელი ელჩი რო ყავდა დანიშნული აქ ფაქტიურად აკაცუკების მიმდევარი და მეხოტბე, მხარდამჭერი რადიკალების, როდესაც ამოწურა მისი უფლებამოსილება საქართველოში ელჩის პოზიციაზე, რადიკალებს ხარს უჭერდა, მიტინგებზე დადიოდა და სასამართლოებს ესწრებოდა. შიდა ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევა. ამ ელჩის ესე იგი მონდომებით რომ ძველი ინფორმაცია რომ სალომე ზურაბიშვილი იყო პრეზიდენტი, ეს ეწერა გერმანიის ოფიციალურ საიტებზე საგარეო საქმეთა სამინისტროს, ხო? და ეს იყო პირდაპირ ამ ადამიანის დამსახურება, რომელიც მავნებლობდა და ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ქართულ-გერმანული ურთიერთობები ჩიხში შესულიყო. მე მგონია, რომ ეს წარსულს ჩაბარდა. ეს ნაბიჯები იძლევა ფრთხილი ოპტიმიზმის საფუძველს იმასთან დაკავშირებით, რომ ჯერ კიდევ არსებობს რესურსი გერმანიასა და საქართველოს შორის ურთიერთობების დათბობის და გაღრმავების, რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ მსგავსი ტიპის პოზიტიური ნაბიჯები და სიგნალები გაგრძელდება, საქართველოს ხელისუფლება მზად არის და მივესალმებით გერმანიასთან ურთიერთობების გაღრმავებას, ჩვენ რა თქმა უნდა მზად ვართ მომავალი თანამშრომლობისთვის. ალექსანდრე კარტოზიამ გერმანიის პრეზიდენტს ფრანკ ვალტერ შტაინმაიერს რწმუნებათა სიგელები დღეს ბერლინში ვილა ბორსიკში გადასცა. შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ 2027 ფისკალური წლის ეროვნული თავდაცვის ავტორიზაციის აქტის საკუთარი ვერსია მიიღო, რომელიც საქართველოს შესახებ ჯო ვილსონის ინიციირებულ შესწორებებს შეიცავს. პროექტს 2016-მა კონგრესმენმა დაუჭირა მხარი, 2012-მა კი ხმა წინააღმდეგ მისცა. კანონპროექტი საქართველოს შესახებ ჩანაწერებსაც მოიცავს, რომელიც კავკასიის რეგიონში ჩინეთის გავლენებს შეეხება. ჯო ვილსონის ინიციატივები ოფიციალური თბილისისთვის არ არის სერიოზული. მთავრობის მეთაური ამბობს, რომ საქართველოს გზავნილი ოფიციალური ვაშინგტონის მიმართ მკაფიოა. ქვეყნის ხელისუფლება შეერთებულ შტატებს სუფთა ფურცლიდან კონკრეტული გზამკვლევით სტრატეგიული პარტნიორობის განახლებას თავაზობს. ფემილის მომგვრელი ასეთი ჩანაწერი თქვენ იცით რომ ინიციატივა არის ჯო ვილსონის და ერთი კაცის ინიციატივით შევიდა ეს ჩანაწერი კონგრესის აქტში. შესაბამისად ჩვენთვის არ არის არც საინტერესო, არც სერიოზული. თან გუშინ ირანიც იყო წარმოადგენელი საქართველოში ძალიან ღრმად და დღეს ეს ასე ვთქვათ წარმომადგენლობა ირანის მხრიდან საერთოდ დაიკარგა. ხო ეს მცირე ირონული გადახვევა აბსოლუტურად არ არის საინტერესო ჯო ვილსონის ინიციატივები, მისი ინიციატივით შესული შესწორებები. ჩვენ ველოდებით ოფიციალური ვაშინგტონის პოზიციას საქართველოსთან ურთიერთობების გადატვირთვასთან დაკავშირებით. ჩვენი გზავნილი არის ძალიან მკაფიო, ჩვენ გვინდა სტრატეგიული პარტნიორობის განახლება, კონკრეტული გზამკვლევით სუფთა ფურცლიდან და ამასთან დაკავშირებით ველოდებით ამერიკის ოფიციალურ პოზიციას. დანარჩენი დეტალები ჯო ვილსონის ინიციატივები ჩვენთვის არ არის საინტერესო. ვერაზე მომხდარი თავდასხმის საქმედაც ხელკვალზე დაკავებული თავდამსხმელი დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი განზრახ-მკვლელობის მცდელობის ფაქტზე დაკავებული 42 წლის მამაკაცი კლინიკაში სამართალდამცველებისა და იქიმების მეთვალყურეობის ქვეშ რჩება. ნიკა კაპანაძეს, რომელიც ჩვენი ინფორმაციით პარტია ლელოს წევრის გიორგი სიორიძის ახლო მეგობარია, ბრალს უახლოეს საათებში წარუდგენენ. კლინიკაში რჩება თავდასხმის შედეგად დაშავებული 2 ახალგაზრდა მამაკაცი, რომელთა მდგომარეობა სტაბილურია. რა მოხდა გუშინ გვიან ღამით თბილისის ცენტრში, დეტალებით ანა შანიძე. ვერაზე მომხდარი თავდასხმის შედეგად დაჭრილი 2 ახალგაზრდა ამ დრომდე კლინიკაში რჩება. ექიმის ინფორმაციით პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ეხლაც მოვინახული ამ წამს 5-10 წუთი რაც გამოვედი და ავემშვიდობდი, კარგად არიან ორივენი, თავს კარგად გრძნობენ, ორთავენი. წარმატებულად ჩატარდა ოპერაცია ორივესთან მიმართებაში და მათ სიცოცხლეს ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრებათ. ერთი მხარში იყო დაჭრილი, მეორე მტევანში, მარცხენა მხარე და მარცხენა მტევანი. ორივე ჩაუტარდა ოპერაციული მკურნალობა და ორივენი კარგად არიან. მალე ალბათ, რამოდენიმე დღეში დატოვებენ კლინიკაზე.
აეწერებიან ბინაზე. თბილისის ცენტრში მომხდარი სროლის შედეგად კიდევ ერთმა დაშავებულმა ალადაშვილის სახელობის კლინიკა უკვე დატოვა. ახალგაზრდა ქალი მცირე ზომის სისხლმდენი ჭრილობით სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ შეიყვანა. ჭრილობის დამუშავების შემდეგ მედიკოსებმა პაციენტი კლინიკიდან მალევე გაწერეს. იყო თხემის არეში ნახეთქი ჭრილობა, გაუკეთდა მასაც შესაბამისი კვლევები, მწვავე დაზიანება არ იქნა გამოვლენილი, შესაბამისად გუშინვე გაეწერა პაციენტი. ამავე საავადმყოფოში ბადრაგისა და ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ რჩება თავდამსხმელი, რომელსაც ბრალს უახლოეს საათებში წარუდგენენ. განზრახ მკვლელობის მცდელობის ბრალდებით დაკავებული 42 წლის მამაკაცის მდგომარეობა სტაბილურია. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის მიერ შემოყვანილი იქნა 42 წლის მამაკაცი, მარცხენა ხელის მეორე თითის ამპუტაციით. პაციენტს შეუტარდა შესაბამისი კვლევები, გაუკეთდა ოპერაცია, ტაკვის ფორმირება. ამ ეტაპზე პაციენტი მოთავსებულია განყოფილებაში. ქირურგის, ტრავმატოლოგის, ანგიოქირურგის მეთვალყურეობის ქვეშ მისი მდგომარეობა არის სტაბილური. ნათელი ცნობიერებით არის კონტაქტური, ადეკვატური. თუ რამე არ შეგვიშალა ხელი და სამედიცინო თვალსაზრისით ყველაფერი იქნა დამაკმაყოფილებელი, იგეგმება ხვალ მაქსიმუმ ზეგ მისი გაწევა. ჩვენი ინფორმაციით დაკავებული პარტია ლელუს წევრის გიორგი სიორიძის ახლო მეგობარია. სიორიძე მისი მეჯვარია. ინფორმაციის გადამოწმების მიზნით სიორიძესთან დაკავშირებას მთელი დღის განმავლობაში უშედეგოდ ვცდილობდით. მოგვიანებით სიორიძემ TV პირველის ეთერში ნიკა კაპანაძესთან კავშირი დაადასტურა, თუმცა რა სახის ურთიერთობა აკავშირებს მასთან აღარ დააკონკრეტა. ჩემთვის ორმაგად მძიმე არის ახლა ამაზე საუბარი, იმიტომ რომ არც ის დაჭრილი და დაღუპული ბავშვი და დაჭრილი ბავშვები და არც მკვლელი დამნაშავე არ ყოფილა უცხო სხვადასხვა ეტაპზე. მე ისე როგორც ჩემს ოჯახს ჰქონია ყველასთან რაღაც გადაკვეთის წერტილი სხვადასხვა ეტაპზე და ჩემთვის ეს პირადი ტრაგედიაც გახლავთ. ყველას პასუხს გავცემ, არავისთვის პასუხის გაცემის პრობლემა არ მაქვს, იმიტომ რომ დასამალი არაფერი მაქვს. ამ დაპირების შემდეგ სიორიძესთან დაკავშირებას კვლავ შევეცადეთ, თუმცა მოკლე ტექსტური შეტყობინებით გვითხრა, რომ TV პირველისთვის მიცემული ინტერვიუთი გბეხელმწვანელა. შეიარაღებული თავდასხმა ვერაზე, შანიძისა და ხორავას ქუჩების მიმდებარედ გუშინ გვიან ღამით მოხდა. მძიმე დანაშაულის მოტივთან დაკავშირებით ვრცელდება რამდენიმე ვერსია. გამოძიების ოფიციალური ინფორმაციით კი თავდამსხმელმა 42 წლის მამაკაცმა ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლით 4 პირი დაჭრა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. მიყენებული ჭრილობების შედეგად ერთ-ერთი არასრულწლოვანი საავადმყოფოში მიყვანიდან მალევე გარდაიცვალა. ზემოთ სახში ვცხოვრობ, ხმა გავიგე სროლის, მეტი არაფერი. ტელევიზორში ას თქვენ ნახეთ, ის ნახე მეც. თავდამსხმელი სამართალდამცველებმა დანაშაულის ჩადენიდან მალევე ცხელკვალზე დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით მან დაკავებისას სამართალდამცველმა შეიარაღებული წინააღმდეგობა გაუწია და სწორედ ამ დროს მიიღო ხელისთიცე დაზიანებები. დაკავებულს 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. პასუხი ეროვნული ღირებულებების და მწარმოებების შეურაცხყოფისთვის ონისე ოქრიაშვილის ცემის ფაქტზე დაკავებული პირი წინასწარი დაკავების იზოლატორიდან წერილს ავრცელებს. ნიკო ხურცილავა ადასტურებს, რომ ონისე ოქრიაშვილს ერთ-ერთ პოდკასტში დიდი ქართველი მწერლის ნოდარ დუმბაძის მიმართ გამოთქმული სიძუვილის ენის გამო დაუპირისპირდა. დაკავებული პირი მიიჩნევს, რომ ეგრეთ წოდებული იუმორისტისა და აქტივისტების ანტიეროვნული იდეების საჯარო სივრცეში გავრცელება ქვეყნის გარედან ფინანსდება. ფიზიკური დაპირისპირება გუშინ ონისე ოქრიაშვილის სახლთან მოხდა. რის შემდეგაც ნიკო ხურცილავა საგამოძიებო ორგანოში თავად გამოცხადდა და დანაშაული აღიარა და გამოძიებასთან თანამშრომლობს საქმეზე. გამოიკითხა ონისე ოქრიაშვილიც. დეტალებით საულმე გოფრონიძე. ცნობილი ქართველი მწერლის ნოდარ დუმბაძის მიმართ საჯარო სივრცეში შეურაცხმყოფელი გამონათქვამის გავრცელებიდან თითქმის 1 კვირის შემდეგ აქტივისტ ონისე ოქრიაშვილს გუშინ საღამოს საათებში ფიზიკურად დაუპირისპირდნენ. თავდასხმის საქმეზე პოლიციამ 1 პირი უკვე დააკავა. ბრალდებული განყოფილებაში ინციდენტიდან მალევე თავადვე გამოცხადდა. მისი ადვოკატი ამბობს, რომ ფიზიკურ დაპირისპირებას წინ უძღოდა სიტყვიერი შელაპარაკება. მიზეზი კი აქტივისტის მხრიდან ეროვნული ღირებულებების დაკნინება და ქართველი მწერლის ნოდარ დუმბაძის
დუმბაძის მისამართით გაკეთებული შეურაცხმყოფელი განცხადებები გახდა. გუშინ ღამით თვითონ მივიდა უკვე სამართლოში თანამშრომლობის გამოძიებასთან დაპირისპირება მოხდა იმასთან დაკავშირებით რომ ჩემო დაშკრა ყოფნა იცნო ეს აქტივისტი ონისე უხრიაშვილი და გამოელაპარაკა მას მკერდოდ უთხრა რომ შენი სარა ხარ ნოდარ დუმბაძე რო აგინეო და მეტი საგინებელი ვერ ნახე და ნუ მოკლედ რო თქვა ამის გამო დაიწყო სიტყვიერი დაპირისპირება შემდეგ გადაიზარდა ფიზიკურ დაპირისპირებაში და ადვოკატმა დაკავებული სთხოვნით გამოაქვეყნა მისივე განცხადებაც. ნიკო ხურცილავა ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული იუმორისტებისა და მათი მხარდამჭერების საქმიანობა დაფინანსებულია და მიზნად ანტიქართული იდეების გავრცელებას ისახავს. მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ კანონის წინაშე პასუხისმგებლობას აცნობიერებს და სასჯელის მისაღებადაც მზად არის, მიაჩნია, რომ გარკვეულ ვითარებაში უმოქმედობა უფრო დიდი დანაშაულია, რადგან ქართული ეკლესიის ისტორიისა და კულტურული ღირებულებების შეურაცხყოფამ შესაძლოა სახელმწიფოს უფრო დიდი ზიანი მიაყენოს. ჩემო მეგობრებო, უკვე ალბათ ყველა მიცის გუშინ საღამოს მომხდარი ამბის შესახებ იმ ვითომ იუმორისტის ცემასთან დაკავშირებით. პოლიციაშიც მე თვითონ მივედი და ვაღიარებად ჩავიდინე. ვინც მიცნობს, ყველამ კარგად იცის, რომ არასდროს ვყოფილ ვარ ძალადობის მომხრე, სულ გამშველებლის პოზიციაში ვიყავი, თუ რამე ჩხუბს შევსწრები ვარ. თუმცა არის მომენტები, როდესაც სხვა გზა უბრალოდ არ რჩება, რათა უფრო დიდი ბოროტება არ დაგვატყდეს თავს. კი ხედავთ ყველა, რომ ამისი ნიშნები უკვე დიდი ხანია აშკარად ჩანს. ზოგადად ამ კონკრეტულ ეგრეთ წოდებულ იუმორისტს ბევრს არაფერს ვიტყვი, რადგან მისი ტიპაჟი, პიროვნული თვისებები, მანერები და ქცევები თავისთავად ბევრ რამეზე მეტყველებს, მაგრამ არ შემიძლია იმაზე არ ვილაპარაკო, რამაც გუშინდელი ფაქტი გამოიწვია. ბოლომდე დარწმუნებული ვარ, რომ ეგრეთ წოდებული იუმორისტი და მისი მსგავსი ადამიანები სწორედ ის ხალხია, რომლების წლებია ყველაზე სასიზღარი მეთოდებით ცდილობენ, რომ ხალხს დაუკარგონ თავისი ისტორიის, კულტურის და ყველაფერი ქართულის პატივისცემა, იმ ყველაფრის პატივისცემა, რასაც ჩვენი მშობლები გვასწავლიდნენ, რასაც პირადად მე დედა ჩემი მასწავლიდა, რომელიც 10 წლეულებია სკოლაში მუშაობს და მომავალი თაობა მისთვის პირველი საზრუნავია. ეს გადაგვარებული მენტალობის ხალხი კი გუშინ ქართულ ეკლესიას ლანძღავდა და დასცინოდა დღეს ნოდარ დუმბაძეს აგინებენ. ხვალ იგივე შეიძლება გააკეთონ შოთა რუსთაველზე, დავით აღმაშენებელზე ან ნებისმიერზე, ვისითაც ვამაყობთ. ესაა მათი მიზანი, რადგან როდესაც ასეთი რაღაცეები ჩვეულებრივი ამბავი ხდება, ეს უკვე მარტო ერთი ადამიანის ან მისი ოჯახის შეურაცხყოფა კი არ გამოდის, მთელი ქვეყნის მტრობა და შეურაცხყოფაა. დარწმუნებული ვარ, ამაში ფულს უხდიან და ესენიც ყველაფერს კადრულობენ. დიდი მიხვედრა არ სჭირდება, რომ ეს ადამიანებიც იმ ხალხის ნაწილია, ვინც ყველაფერს აპრავებს, რაც ანტიქართული და ჩვენი ქვეყნის დამაქცეველია. გეი პროპაგანდა იქნება ეს ეკლესიის გინება, ტრადიციების დაცინვა თუ ასეთი სხვა უამრავი მავნებლობა. კი ბატონო, ბევრი მეტყვის მასეთები იმდენია, ასეთ სემატყეპით ებრძვიო, მაგრამ როგორც ერთ ქართველს, რომელსაც მართლა ძალიან უყვარს თავისი ქვეყანა, ვალდებულება მაქვს ერთი ქართველი კაცის სათქმელი მაინც თქვა, რამეს განსაკუთრებულად თუ ვერ შევცვლი. არ შეიძლება ჩვენი შვილები მათი იდეოლოგიით გაიზარდონ, ნახევარ საუკუნეში გააქრობენ ამ ქვეყანას, ვერ გადარჩება ქვეყანა, სადაც ეკლესიის, ნოდარ დუმბაძის, დავით აღმაშენებლის თუ რუსთაველის გინება მოსულა, რადგან ხუმრობაა. არ ვამბობ, რომ კანონი არ უნდა კანონობდეს, პირიქით ვიცი, რომ ჩემი საქციელის გამო დავისჯები, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან ვფიქრობ, რომ არსებობს მომენტი, როდესაც უმოქმედობა უფრო დიდი დანაშაულია ვიდრე მოქმედება. მე დავისაჯო კი ბატონო, მაგრამ რამენაირად მოვახერხოთ ამ მართლა აგენტების ასეთი ანტიქართული მოქმედებები არ გავატაროთ და მომავალი თაობები არ მოვაწამლინოთ სიცილკისკიში და სხვადასხვა გზებით შემოპარებული ანტიქართული საწამლავით. ყველა ჩემიანს ბოდიშს გიხდით, რომ განერვიულებთ. ძალიან მიყვარხართ და ძალიან მიყვარს ჩემი სამშობლო. ონისე ოქრიაშვილთან დაპირისპირება მისივე სახლთან მოხდა, რის შემდეგაც ის კლინიკაში გადაიყვანეს. სამედიცინო დაწესებულება მან მალევე დატოვა. კლინიკის დატოვებამდე კი აქტივისტის მხარდამჭერები ადგილზე მისულ მედიის წარმომადგენლებს დაუპირისპირდნენ. ცდილობდნენ მომხდარი ფიზიკური დაპირისპირების ფაქტი ნოდარ დუმბაძის მისამართით ოქრიაშვილის მიერ გაკეთებული უხამსი განცხადებების გაშუქებასთან დაეკავშირებინათ. თუმცა აღნიშნული განცხადებებით ოქრიაშვილმა ანასტასია ბენდუქიძის YouTube პოდკასტში თავადვე საჯაროდ გააჟღერა. ოქრიაშვილისა და მისი მხარდამჭერების პოზიციას იზიარებს ნაციონალური მოძრაობა. თქვენ როგორ აშუქებთ ამას, ყველამ კარგად ვიცით ხო ნახეთ. როგორ აშუქებთ და არ ხდებოდა ამ ადამიანზე ყოველდღიურად აქცენტის გაკეთება? რას მეცეთ? აგიხსენეთ უკვე არაერთხელ. არ გაკონკრეტულებ ჩემს პასუხს. სხვა კითხოთ უკვე გამოსვით. ძალადობა კატეგორიულად მიუღებელია მმართველი გუნდისთვის. კანონმდებლები ყველას მოუწოდებენ და ხაზს უსვამენ, რომ ასევე მიუღებელია შეურაცხმყოფელი ლექსიკა, გინება და ეროვნული ავტორიტეტების დაკნინების მცდელობა, რადგან სწორედ მსგავსი რიტორიკა იწვევს საზოგადოებაში მწვავე რეაქციას. მიუღებელია ძალადობა, რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, ფაქტორით იყოს ეს განსაზღვრული. კიდევ ერთხელ მე ყველას მოუწოდებ, რომ მაქსიმალურად სიტყვით, მაქსიმალურად
აი რაღაც ურთიერთდანდობით იყოს ეს ურთიერთობები გარკვეული ერთ-ერთის მხრივ. ხოლო მეორეს მხრივ მე ყველას ამავე დროს მოუწოდებ, რომ არ შეიძლება იმ ადამიანებს, რომელიც საამაყოა ნებისმიერი ქართველისთვის, ეს იქნებიან მწერლები, საზოგადო მოღვაწეები, პოეტები, თუ არ აქვს მნიშვნელობა, არ შეიძლება უდიერად მოხსენიება, არ შეიძლება შეურაცხყოფის მიყენება. კიდევ ერთხელ რომ პატივი ვცეთ ჩვენს ენას, მამულს, სარწმუნოებას, ეკლესიას, ჩვენს პოეტებს, მწერლებს, ეს არის სწორი მიდგომა. ნებისმიერ ტიპის ძალადობას, რა თქმა უნდა, როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები, უკმაობთ და შეეხება ზოგადად აი ამ პოლიტიკურ კლიმატს, რომელიც შექმნა რადიკალურმა ოპოზიციამ თავისი რადიკალური და უარყოფითი PR კამპანიებით და სიძულვილის ენის ძალიან აქტიური გამოყენებით პოლიტიკურ სივრცეში, ისტორიული პერსონების მიმართ და აი ამ ადამიანების მიმართ მათი კამპანია, რა თქმა უნდა, იწვევს საზოგადოების გულისწყრომას და საზოგადოების გაღიზიანებას. შესაბამისად, ჩვენ უნდა პირველ რიგში ვეძებოთ მიზეზშედეგობრივი კავშირი. ონისა ოქრიაშვილის მიმართ ფიზიკური ძალადობის ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიებას განაგრძობს. უკვე გამოკითხულია თავად აქტივისტიც. საჯარო სივრცეში ადამიანების ღირსების შელხვისა და შეურაცხყოფის ფაქტებზე ადმინისტრაციული საქმეების განხილვები გრძელდება. დღეს სასამართლომ სიძულვილის ენის გამოყენების ფაქტებზე კანონდამრღვევად კიდევ რამდენიმე პირი ცნო და ფულადი ჯარიმა დააგისრა. სამართალდარღვევები შინაგან საქმეთა სამინისტროში ახლად შექმნილმა სამმართველომ გამოავლინა. ამ დროისთვის სასამართლოებისთვის ჯამში წარდგენილია 200-ზე მეტი საქმე. პრემიერ-მინისტრის შეფასებით ქვეყანაში სიძულვილისა და აგრესიის ხელოვნურად გაღვივება გარე ძალების მხრიდან ხდება, რასაც სახელმწიფო შესაბამისი სამართლებრივი მექანიზმებით პასუხობს. ანკო წითელაშვილი გიამბობთ. ადამიანის ღირსების შელახვის, შეურაცხყოფისა და სიძულვილის ენის გამოყენების ფაქტებზე სხვადასხვა სასამართლოებმა სამართალდარღვევის ოქმები განიხილეს. საჯარო სივრცეში ირაკლი ჩიმაკაძის მიმართ ბილწის სიტყვების გამოყენების გამო მალხაზ მაჩალიკაშვილი 2000 ლარით დაჯარიმდა. საქმე თელავის რაიონულმა სასამართლომ განიხილა, სხდომას ესწრებოდა სამართალდამრღვევიც. შეურაცხყოფა მიაყენა სამართალდამცავ ორგანოს წარმომადგენელს ბატონმა მალხაზ მაჩალიკაშვილმა სოციალურ ქსელში. თელავის რაიონულმა სასამართლომ განიხილა აღნიშნული საქმე, ცნო პიროვნება სამართალდამრღვევად და სახელი სახით განსაზღვრო ჯარიმა 2000 ლარის ოდენობით. დღესვე ბათუმის საქალაქო სასამართლომ სიძულვილის ენის გამოყენების ფაქტზე მზიური მჟავანაძის სამართალდარღვევის ოქმი განიხილა. მან შეურაცხყოფა საჯაროდ ნინო ნადირაძეს მიაყენა. ჟავანაძე 1000 ლარით დაჯარიმდა. სხდომაზე დაცვის მხარე საქმის წარმოების შეწყვეტას ითხოვდა. ადვოკატის თქმით, მზიური მჟავანაძე საავადმყოფოში იმყოფებოდა და არ იცის ვინ ისარგებლა მისი ტელეფონით, თუმცა იქვე ბოდიშიც მოიხადა. თუ გასაჩივრება იქნება საჭირო გავასაჩივროთ, თუ არა და ჩვეულებრივად შევეგუებით გადავიხდით ჯარიმას. სხვა რა გზაა? საჯარო სივრცეში კერძოდ სოციალურ ქსელში შეურაცხყოფა მიაყენა ქალბატონ ნინო ნადირაძეს. ბათუმის საქალაქო სასამართლომ გაიზიარა და შეაფასა აღნიშნული წარდგენილი მტკიცებულებები და აღნიშნული პიროვნება ცნო სამართალდარღვევად სახელი სახით შეეფარდა ჯარიმა 1000 ლარის ოდენობით. 500 ლარის ოდენობის ჯარიმა დაეკისრა მოქალაქე ვლადიმერ მიქავას, რომელმაც საჯაროდ შეურაცხყოფა ტელეწამყვან გიორგი ჯაჯანიძეს მიაყენა. ზუგდიდის რაიონულმა სასამართლომ მიქავას სამართალდამრღვევად ცნო. პრემიერ-მინისტრის განცხადებით სახელმწიფოს ეროვნული ამოცანა არ დაუშვას გარედან დაკვეთილი აგრესიისა და სიძულვილის თავსმოხვევა. კანონის წინაშე კი ყველა თანასწორია, შესაბამისი უწყებაც სწორედ ამ პრინციპით მოქმედებს. ხო, ჩვენი ეროვნული ამოცანაა, რომ არავის მივცეთ გარედან ხელოვნურად საქართველოში აგრესიის და სიძულვილის გაღვივების საშუალება. აქ ფორმალურ სტატუსებს მნიშვნელობა არ აქვს, ფორმალურად ადამიანს ერქმევა ჟურნალისტი თუ რაიმე სხვა. რა თქმა უნდა, არავის არ უნდა მივცეთ ჩვენ აგრესიის და სიძულვილის გაღვივების საშუალება. კანონის წინაშე ყველა არის თანასწორი. ადმინისტრაციული სამართალდარღვევები შინაგან საქმეთა სამინისტროს სიძულვილის წინააღმდეგ ბრძოლის დეპარტამენტმა გამოავლინა. სამმართველოს შექმნიდან დღემდე სხვადასხვა სასამართლოებს ჯამში 200-ზე მეტი საქმე წარედგინა. არაეფექტური, არაგულწრფელი გრანტი ჭამიები. მიხეილ სააკაშვილი ამ სიტყვებით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლებს მიმართავს და NGO ორგანიზაციას უპირისპირდება. მსჯავრდებული ექს-პრეზიდენტი უკმაყოფილოა იმ ფაქტით, რომ არასამთავრობო ორგანიზაციის ანგარიშში ის პოლიტპატიმრად არ არის მოხსენიებული. მიხეილ სააკაშვილს რომ პოლიტპატიმრად NGO-ებიც არ აღიარებენ, გაუგებარი და საგანგაშოა ნაციონალური მოძრაობისთვის. სახელმწიფო გუნდში კი აცხადებენ, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში პოლიტპატიმარი არასდროს ყოლია აგენტურაში
არსებული დაპირისპირება კი ქვეყნის დემოკრატიული პროცესებისთვის კარგია. სოსო ელისაშვილი გიამბობთ. მიხეილ სააკაშვილი ეკაგიგაურს და მის ორგანიზაციას დაუპირისპირდა დაპირისპირების მიზეზი კი საერთაშორისო გამჭვირვალობის ანგარიშში ნაცმოძრაობის ლიდერის პოლიტპატიმრად არ მოხსენიება გახდა, რასაც სააკაშვილი სამარცხვინო დაფასებს. არასამთავრობო ორგანიზაციებს კი არა გულწრფელ და არა ეფექტურ გრანტი ჭამიებს უწოდებს. სრულიად სამარცხვინოდ ქართულმა საერთაშორისო გამჭვირვალობამ ჩემი ტყვეობის მეხუთე წელს არ შემიყვანა პოლიტპატიმართა სიაში. ეს არასამთავრობო ორგანიზაციები აცხადებენ, რომ პოლიტიკა უნდა განახლდეს და მათი ხელმძღვანელები რატომღაც 15-20 წელი არიან მომსხდარი ამ ორგანიზაციების ხელმძღვანელ თანამდებობებზე, თავისი კარგი ცხოვრებით. სწორედ ამიტომ არანაირი ავტორიტეტი ხალხში თქვენ არ გაქვთ. ხალხი თქვენ გთვლით არა გულწრფელ, არაეფექტურ გრანტი ჭამიებად. ვთხოვ ყველა სამართლიან ადამიანს საკმარისი პასუხი გასცეს ამ ცრუ გამჭვირვალობას, სირცხვილი მათ. ნაცმოძრაობაში ლიდერის პოზიციას სრულად იზიარებენ პარტიაში, ამბობენ, რომ ეკაგიგაურის ორგანიზაცია უსამართლო და თავხედური კამპანიით საკუთარ რეპუტაციას აზიანებს. ზოგად პოზიციასაც ატარებს ეს სტატუსი სრულად ვიზიარებ. აქ არ არის მიხეილ სააკაშვილი, არანაირი პოლიტიკური, მორალური და სამართლებრივი გამართლება ამ ამბავს არ აქვს. ძალიან სამწუხაროა, რომ ასეთი რეპუტაციის ორგანიზაციაც კი ამ ანტიმიშა კამპანიას თავს ვერ ანებებს, რის გამოც უბრალოდ საკუთარ თავს იზიანებს. ბევრი შეცდომა დაუშვია და უშვებენ ახლა შეცდომა, ჩვენ ვამხელთ და ვიზახით სიმართლეს. მიხეილ სააკაშვილის პოზიციას იზიარებს მისი ყოფილი თანაგუნდელი ნიკა გვარამიაც, მიუხედავად იმისა, რომ ნაცმოძრაობისა და ახალის ლიდერები უკვე რამდენიმე თვეა ურთიერთდაპირისპირებით არიან დაკავებული, გვარამია მაინც ყოფილი ლიდერის მხარს იჭერს და გიგაურის ორგანიზაციას აკრიტიკებს. მიშა სააკაშვილის პოლიტიკურ პატიმართა სიაში არ შეყვანას გამართლება არ აქვს და ვერც ექნება. ძიმე შეცდომა მგონია და იმედი მაქვს გამოსწორდება. სააკაშვილ გიგაურის თავდასხმებს აგენტურის შიგნით არსებულ დაპირისპირებად აფასებს პრემიერ-მინისტრი. ირაკლი კობახიძის განცხადებით არსებული მდგომარეობა ქვეყანაში დემოკრატიულ პროცესებს გააჯანსაღებს. როგორც მთავრობის მეთაური განმარტავს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს, მათ შორის ოპოზიციიდან ის ადამიანები უნდა იღებდნენ, ვისაც სახალხო მანდატი აქვს. აგენტურის შიგნით ღრმავდება ძალიან დაპირისპირება და ეს გააჯანსაღებს ჩვენთან დემოკრატიულ პროცესებს. ასე ვფიქრობ, საქართველოში გადაწყვეტილებებს პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის ოპოზიციის რიგებიდან უნდა იღებდნენ ის ადამიანები, რომლებსაც აქვს სახალხო მანდატი. აქ საუბარია დაპირისპირებაზე ადამიანებს შორის, რომლებსაც საერთოდ არავითარი სახალხო მანდატი არ აქვს, თუმცა ისინი ჩვენ გამოგვიცხადეს საქართველოში პოლიტიკის შემქმნელებად. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები ვერ შექმნიან ვერც მომავალში ქართულ პოლიტიკას, რაც მეტი დაპირისპირება იქნება აგენტურის შიგნით, მით უკეთესი. მმართველ გუნდში განმარტავენ, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ქვეყანას პოლიტპატიმარი არასდროს ყოლია. რაც შეეხება სააკაშვილისა და გიგაურის კონფლიქტს, სახელისუფლებო პარტიაში ფიქრობენ, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობამ უცხოელი პატრონებისგან მიღებული დავალების შესაბამისად იმოქმედა, რაც მიანიშნებს მხოლოდ ერთზე, გარე აქტორებს სააკაშვილის უკანა პლანზე გაწევას სურთ. მიხეილ სააკაშვილის პოლიტპატიმრობასთან დაკავშირებით საუბარი ერთის მხრივ სამართლებრივ საფუძველს არის მოკლებული, მეორეს მხრივ პოლიტიკურ საფუძველს არის მოკლებული. აქედან გამომდინარე, ამ ნაწილში ქალბატონი კაპიტანი გიგაური მართალია, ხოლო მეორეს მხრივ, რაც შეეხება ბატონ მიხეილ სააკაშვილის ბრალდებას, მიხეილ სააკაშვილის თავის მხრივ მართალია, იმდენად რამდენადაც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს არასოდეს არ ემსახურებოდა ქართველი ხალხის და ქართული საზოგადოების და სახელმწიფოს ინტერესებს, ის ყოველთვის ორიენტირებული იყო თავის უცხოელ პატრონებზე და დამკვეთებზე. საქართველოს ჩვენი მმართველობის დროს არც ყოლია და არც ეყოლება პოლიტპატიმარი. თითოეული ადამიანი იხდის სასჯელს კონკრეტული დანაშაულობების გამო. ეთყობა კაპიტანმა გიგაურმა, რაც მიიღო სპისოკში არ ეწერა სააკაშვილი, ჩამოწერილია. იქიდანაც კი ჩამოწერილია და სერიოზულად აღიქვამენ უკვე სააკაშვილს, ხო? და ასე რომ აი ბელადის მე მგონი აღზევება წარსულს ბარდება უკვე ამ კოლექტიურ ნაცმოძრაობაში. დარჩა ასე ლუზერად, რაც იყო თავიდან ბოლომდე. შენ როდესაც შენი ქვეყნის წინააღმდეგ, შენი ხალხის წინააღმდეგ, შენი ტრადიციების, ეკლესიის წინააღმდეგ გაილაშქრე. ბუნებრივია, შენებიც კი მიგატოვები. ეკაგიგაურის პოზიციის გასაგებად თუ რას ფიქრობს სააკაშვილის განცხადებაზე, ჩვენ მასთან დაკავშირება ვცადეთ, თუმცა საერთაშორისო გამჭვირვალობის ხელმძღვანელმა ჩვენს ზარებს არ ოპასუხა.
ანაკლიის სპორტის მიმართ საერთაშორისო ინტერესი იზრდება, მას შემდეგ, რაც მთავრობა მისი განვითარების ლენდლორდის მოდელი დაამტკიცა პროექტის მიმართ ინტერესს რეგიონის ცენტრალური აზიის, ახლო აღმოსავლეთისა და ევროპის ქვეყნების კომპანიები გამოხატავენ. ხელისუფლება კი ყველა დაინტერესებულ მხარესთან მოლაპარაკებებისთვის მზად არის, თუმცა პარტნიორების შერჩევისას მთავარი კრიტერიუმი პორტის ეფექტიანი ფუნქციონირებისთვის საუკეთესო პირობები იქნება. პორტის განვითარების პროცესს უკვე ეცნობიან საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიც. დღეს ანაკლიაში მსოფლიო ბანკისა და აზიის განვითარების ბანკის მისიის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ, რომლებმაც ქართულ მხარესთან საზღვაო სექტორში არსებულ გამოწვევებზე და მათი გადაჭრის პროცესში თანამშრომლობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. მარიამ რატიანი გიამბობთ. ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის მიმართ საერთაშორისო ინტერესი კვლავ მზარდია. მსოფლიო ბანკისა და აზიის განვითარების ბანკის წარმომადგენლები პორტში მიმდინარე სამშენებლო სამუშაოებს ადგილზე გაეცნენ და პროექტის განვითარების გეგმებზე ამომწურავი ინფორმაცია მიიღეს. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორმა საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების მისიის წარმომადგენლებს ანაკლიის პორტის ახალი მოდელის ლენდლორდის უპირატესობები გააცნო. საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლებმა დეტალური ინფორმაცია მიიღეს მთავრობის მიერ ანაკლიამდე მისასვლელი საავტომობილო გზისა და რკინიგზის მოწყობის მიმდინარეობის შესახებაც. ყველა აღიარებს საქართველოს მზარდ როლს შავ ზღვაზე, სწორედ ცენტრალურ აზიასა და ევროპას შორის დაკავშირებადობის თვალსაზრისით. ტვირთების ზრდა ცალსახაა ჩვენს დერეფანში და რაც მთავარია, ჩვენ სწორი ინფრასტრუქტურის განვითარებით, სწორი მოდელით უნდა შევძლოთ ის, რომ დერეფანში უფრო მეტი ტვირთი მოვიზიდოთ და საქართველოს როლი კიდევ უფრო გავაძლიეროთ, როგორც სატრანსპორტო დერეფანში. დღეს ჩვენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლებთან ერთად გქონდა ვიზიტი, ბანკები საკმაოდ აქტიურად არიან დაინტერესებული პროექტის დაფინანსებაში. კერძოდ მას შემდეგ, რაც ლენდლორდის მოდელზე მოხდა გადასვლა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მოდელი მსოფლიოს მასშტაბით და მსოფლიოში წარმატებული პორტების დიდი უმრავლესობა არის ლენდლორდის მოდელით განვითარებული. იმედი გვაქვს, რომ ანაკლიის პროექტიც ერთ-ერთი მათგანი იქნება. ღრმაწყლოვანი პორტის ტერიტორიაზე სამშენებლო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს, რომელსაც მსოფლიოში აღიარებული ბელგიური კომპანია, ეგრეთ წოდებული დიდი ოთხეულის წევრი იანდენულ ენვი ქართველ პარტნიორებთან ერთად ახორციელებს. უკვე დასრულებულია დიზაინის პროექტირება და პროცესი განსაზღვრული გეგმის მიხედვით ხორციელდება. ადგილზე მობილიზება უკვე დასრულებულია, შესაბამისად დიზაინის სამუშაოებიც დასრულებულია და უკვე გადასულები ვართ აქტიურ სამშენებლო სამუშაოებზე და უნდა ითქვას, რომ ამ მიმართულებით გეგმოგრაფიკის მიხედვით ხორციელდება ყველა სამუშაო და ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან იმისათვის, რომ დანარჩენი კომპონენტებიც შესაბამისად გეგმოგრაფიკის მიხედვით შესრულდეს. ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის მიმართ საერთაშორისო ინტერესს პრემიერ-მინისტრი გამოეხმაურა. ირაკლი კობახიძის განცხადებით, საქართველოს მთავრობა მოლაპარაკებებისთვის ღიაა, თუმცა პორტთან დაკავშირებით პოლიტიკის მთავარი პრიორიტეტები ეროვნული ინტერესების დაცვა და ტვირთების მოზიდვის მაქსიმალური უზრუნველყოფა იქნება. ლენდლორდის მოდელი კი სწორედ ამ მთავარ კრიტერიუმებს უზრუნველყოფს. ჩვენ რა თქმა უნდა ამსადვართ ვესაუბროთ ყველა დაინტერესებულ მხარეს იმისათვის რომ მაქსიმალურად ეფექტიანად უზრუნველყოთ ამ პორტის ამოქმედება. მთავარი პორტის ფუნქციონირებისთვის არის ტვირთების მოზიდვა, ვინც უკეთეს პირობებს შემოგთავაზებს, რა თქმა უნდა მასთან დავამყარებთ შესაბამის ურთიერთობებს. ახალი მოდელი არის ოპტიმალური იმისათვის რომ უზრუნველყოფილი იყოს ერთი მხრივ ეროვნული ინტერესების დაცვა, პორტი იქნება მთლიანად ქართული და ამასთან ერთად ჩვენ ეს მოდელი გვაძლევს იმის საშუალებას რომ მრავალი სუბიექტი ჩავთოთ ის ფუნქციონირებაში, შესაბამის დაინტერესებული მხარეები, დაინტერესებული სახელმწიფოები და კომპანიები, შესაბამისად კიდევ ერთხელ აქ იქნება უზრუნველყოფილი როგორც ჩვენი სტრატეგიული ეროვნული ინტერესების დაცვა. ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარების ახალი მოდელი სახელმწიფო სპორტის რამდენიმე პარტნიორთან თანამშრომლობით განვითარების საშუალებას მისცემს. ხელს შეუწყობს ტვირთბრუნვის ზრდას და შუა დერეფანში საქართველოს პოზიციებს მნიშვნელოვნად გაამყარებს. ანაკლიის ახალგაზრდული ბანაკი გაიხსნა, პირველი ნაკადის მონაწილეები საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები არიან. ბანაკს განათლების მინისტრი ესტუმრა და ახალგაზრდული პოლიტიკის მიმართულებით განხორციელებულ და დაგეგმილ პროექტებზე ისაუბრა. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაიმართა 2026 წელს ანაკლიის ახალგაზრდული ბანაკი 11 ნაკადად 2006-ას 40 ახალგაზრდას უმასპინძლებს. დეტალებით მარიამ რატიანი.
ანაკლიის ახალგაზრდული ბანაკი მიმდინარე წლის სასტარტო ნაკადს უკვე მასპინძლობს. სეზონის პირველი დამსვენებლები საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები არიან, რომლებიც პროგრამის ფარგლებში არაფორმალურ გარემოში სოციალიზაციას, განათლების მიღებას და სხვადასხვა აქტივობებში ჩართვას შეძლებენ. ბანაკს საქართველოს განათლების მინისტრი ეწვია და სტუდენტებთან კითხვა-პასუხის რეჟიმში შეხვედრა გამართა. გივი მიქანაძემ აქცენტი ახალგაზრდობის პოლიტიკის განვითარების მიზნით დაგეგმილ პროექტებზე, უმაღლესი განათლების რეფორმის ძირითად მიმართულებებსა და სტუდენტთა მხარდამჭერ ინიციატივებზე გააკეთა. შეხვედრაზე ასევე აღინიშნა, რომ ახალგაზრდული ბანაკების გაფართოება განათლების სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტია. მთელი ეს პროგრამა ძალიანად დაფინანსებული არის სახელმწიფო ბიუჯეტიდან და ეს პროგრამა ტრადიციულად ხორციელდება ყოველწლიურად. მიმართულება საბანაკე სივრცეების განვითარების არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ახალგაზრდული პოლიტიკისა. ამჟამად მიმდინარეობს შაორის ბანაკის განახლებაზე მუშაობა და შემდეგი ზაფხულიდან უკვე შესაძლებლობა გვექნება, რომ განახლებულ ბანაკში რაჭაში მივიღოთ სტუდენტთა დამატებითი ნაკადები. ასევე მიმდინარეობს ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის რეაბილიტაცია, რომელიც შემდეგი წლის შუა პერიოდში დასრულდება და იქაც შესაძლებელი იქნება სხვადასხვა თემატური მიმართულებით სხვადასხვა სეზონზე, არა მხოლოდ ზაფხულში ბანაკების განვითარება და ორგანიზება. განათლების მინისტრთან ერთად ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებს სიტყვით ახალგაზრდობის სააგენტოს ხელმძღვანელმა და ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორმა მიმართეს. კითხვა-პასუხის ფორმატში გამართულ ღონისძიებას ასევე განათლების მინისტრის მოადგილე სამეგრელო ზემოსვანეთის მხარეშის სახელმწიფო რწმუნებული და ზუგდიდის მერი ესწრებოდნენ. ესენი არიან სწორედ ჩვენი ქვეყნის მომავალი უდიდესი პოტენციალის მატარებელი ადამიანები, რომლებიც აკადემიურ განათლებასთან განათლების მიღმა აქ მიიღებენ არაფორმალურ განათლებას, იმ ურთიერთობებს, რომელიც ცხოვრებაში მომავალში ძალიან დიდად გამოადგება. ყველა ჩვენი წარჩინებული, წარმატებული სტუდენტები, რომლებსაც უხარიათ საფულში დასვენება და მათ გარკვეული მიღწევები აქვს, წელს დაისვენებენ. დიდ მადლობას გადავუხდი განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს სრული მხარდაჭერისთვის. და განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავუხადო და ანაკლის ბანაკის პერსონალს, რომელთა პროფესიონალიზმის და დაუღალავი შრომის შედეგია ის, რომ ანაკლის ბანაკი ესე წარმატებულად ფუნქციონირებს უკვე მრავალი წელი. 5 დღიანი საბანაკე პროგრამა მოწვეულ სტუმრებთან შეხვედრებსაც ითვალისწინებს, რომლის ფარგლებშიც სტუდენტებს საზოგადოებისთვის ცნობილ და წარმატებულ ადამიანებთან არაფორმალურ გარემოში შეხვედრის შესაძლებლობა და სხვადასხვა აქტუალურ საკითხებზე დისკუსიის წარმართვა შეუძლიათ. იმაჩნია, რომ მსგავსი შეხვედრების შემდეგ ახალგაზრდები სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან მეგობრდებიან, ბევრ მაგალითს იღებენ და ესაა ყველაზე მაგარი გვერდში დგომა, თანადგომა. იმპროვიზაციულად ფაქტობრივად ერთად ვიმღერეთ მუსიკალური მონაკვეთები და იმედია, რომ ჩვენც მივეცით რაღაცა მუხტი ახალგაზრდებს და ვაჩვენებთ, რომ მათ შეუძლიათ ნებისმიერ სფეროში იყვნენ წარმატებულები. ეს არის ადგილი, სადაც მოდის ახალგაზრდა სტუდენტი და სადაც პოულობს თავის თავს, თავის ფარულ ნიჭებს, თავის შესაძლებლობებს ამჟღავნებს და მიდის ბევრად უფრო ბედნიერი და ბევრად უფრო რეალიზებული ბრუნდება სახლში. მონაწილეებს ეტყობათ უკვე, რომ თავარი რაც არის სამშობლოს სიყვარული გააჩნიათ. ყველა არის მიზანი-მართული იმისკენ, რომ სამშობლო ასახელოს, სწორი ღირებულებები აქვთ, რწმენაზე დამყარებული და ბანაკის მიზანი ახალგაზრდებისთვის სოციალური ინტეგრაციის ხელშეწყობა, განათლების ხელმისაწვდომობის ზრდა, ჯანსაღი ცხოვრების წესისა და ეროვნული ღირებულებების პოპულარიზაცია. წელს ანაკლიის ბანაკი განახლებული ინფრასტრუქტურითა და სრულად აღჭურვილი საჭირო ინვენტარით ჯამში 2600-ზე მეტ ახალგაზრდას უმასპინძლებს. აქ ძალიან კარგი გარემო არის, გამომდინარე იქიდან, რომ არის ბევრი ფიზიკური აქტივობები, გართობები, თამაშები, შესაბამისი ტრენინგები, რომლისგანაც ბევრი რამის სწავლა შეუძლია ახალგაზრდას. მივიღეთ მონაწილეობა აქტივობებში, სპორტულ აქტივობებში, ასევე მივიღეთ ცეკვებში, თამაშებში, სიმღერებში. ყველაფერი მიმდინარეობს დადებითად. ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ იმყოფები აქ. შევხვდით ძალიან საინტერესო სტუმრებს, რომელთანაც უშუალო დისკუსია საკმაოდ დასამახსოვრებელი და გამოსადეგი აღმოჩნდა. დღევანდელმა დღე მოგცა შესაძლებლობა წარმოგოჩინა საკუთარი ლიდერული შესაძლებლობები და გაგვეითარებინა საკუთარი თავის სხვადასხვა მხრივ. ახალგაზრდულ ბანაკებში 250-მდე სპეციალურად გადამზადებული ლიდერია დასაქმებული. განათლების სამინისტრო ახალ ლოკაციებზე ბანაკების შექმნასა და განვითარებაზე აქტიურ მუშაობას კვლავ განაგრძობს.
თავდაცვის ძალების დასავლეთის სარდლობის მეორე ქვეითი ბრიგადის 34 წლის იუბილეს სენაკში ქვედანაყოფის დისლოკაციის ტერიტორიაზე აღინიშნა. სამწყობრო მოედანზე მოწყობილ პირად შემადგენლობას სიტყვით მიმართეს ვიცე-პრემიერმა საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ჩიქოვანმა და თავდაცვის ძალების მეთაურმა გენერალ-ლეიტენანტმა გიორგი მათიაშვილმა. ღონისძიებაზე სამხედროები უწყებრივი მედლებით გენერალი კვინიტაძე და გიორგი ანწუხელიძე ასევე ფასიანის საჩუქრებით დაჯილდოვდნენ. ბრიგადის დაარსების დღესადმი მიწყვნილ ღონისძიებაზე შესრულდა სახელმწიფო ჰიმნი. სამხედროებმა და მოწვეულმა სტუმრებმა პატივი მიაგეს ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლაში სამშვიდობო მისიებში, ასევე სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპულთა ხსოვნას. მეორე ქვეითი ბრიგადის გაძლიერება მისი სხვადასხვა საბრძოლო საშუალებებით უზრუნველყოფა, სამხედროების პროფესიონალიზმის კიდევ უფრო ამაღლება, თითოეულ სამხედროზე ზრუნვა ჩვენი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტია. სახელმწიფოსთვის უმნიშვნელოვანესია იზრუნოს ადამიანებზე, რომლებიც ქვეყნის უსაფრთხოებასა და მშვიდობას იცავენ. ვაგრძელებთ თავდაცვის ძალების თითოეული სამხედრო მოსამსახურის სოციალური უზრუნველყოფის გაუმჯობესებას, რათა მათ ყოველწლიურად კიდევ უფრო უკეთესი პირობები შეუქმნათ. დიდი გამოცდილების ფონზე წლების განმავლობაში ბრიგადის საბრძოლო შესაძლებლობები მუდმივად იზრდებოდა. თანამედროვე წვრთნებისა და პირობების გაუმჯობესების შედეგად ქვედანაყოფებში პროფესიონალი მებრძოლების ძლიერი გუნდი ჩამოყალიბდა. დღეს სამხედრო სამსახურის ახალი სისტემა ახალგაზრდა ჯარისკაცებს საუკეთესო პირობებს უქმნის. წვევანდელებს აქვთ შესაძლებლობა ყოველდღიურ რეჟიმში იმუშაონ გამოცდილ ოფიცრებსა და სერჟანტებთან ერთად. მადლობა ბატონო მინისტრო იმ ყოველდღიური ყურადღებისა და მხარდაჭერისათვის, რასაც თავდაცვის ძალების ქვედანაყოფები მუდმივად ცნობს. ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის მხარდაჭერით რეგიონებში კულტურის სფეროს წარმომადგენლებთან შეხვედრები გრძელდება. პროექტის ფარგლებში დღეს კულტურისა და შემოქმედებითი საქმიანობის მნიშვნელობაზე მარჯანიშვილის თეატრის რეჟისორი ციცინო კობიაშვილი და მსახიობი თემურ კილაძე ჩოხატაურელ ახალგაზრდებს ესაუბრნენ. დისკუსია კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. შეხვედრის შემდეგ კი მარჯანიშვილის თეატრის დასმა მაყურებელს ნილ საიმონის პიესა ქალები წარუდგინა. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ეს ყველაფერი, ძალიან კარგი ღონისძიება ამ ბავშვებთან შეხვედრა, მომავალ თაობასთან. ეს არის ჩვენი მომავალი და როგორ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ მათ მეტი უნდათ ეს სჭირდებათ უფრო მეტად რომ ეზიარონ ამ ყველაფერს ან მარტო თეატრს საერთოდ შეეხონ ასეთ თემებს და აღიზარდონ ამაზე ბევრი ვისაუბრეთ გაბედეს რაღაც შეკითხვები დაგვისვეს აინტერესებთ მართლა ერთი გოგონა აღმოჩნდა რომ ჩაუბარებია წელს კინომცოდნეობაზე ესეთი შეხვედრები ხშირად უნდა ჩატარდეს რადგან ახალგაზრდებისთვის უფრო მეტად იქნება მომავლისთვის უფრო წარმატების მიმღწევი ესე რომ თქვა უფრო დაინტერესდებიან მომავალ პროფესიასთან დაკავშირებენ, გაიცნობენ იმ მსახიობებს, თუნდაც რეჟისორებს, რომლებიც ეხლა ქმნიან ახალ სპექტაკლებს. ვინტერესდებით ზოგადად ახალგაზრდა თაობა მსგავსი შეხვედრებით და უფრო ხელს უწყობს ხელოვნების პოპულარიზაციას და უფრო განვითარებული თაობა იქნებით ამის შემდეგ და ძალიან მადლობელი ვართ, რომ ესეთი შეხვედრები შეგვიძლია ჩვენ გორაბერეჟოულში, კერძოდ ჩოხატაურში. ინფრასტრუქტურის სამინისტრო ქვეყნის მასშტაბით სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარებას აგრძელებს. ქალაქ გორსა და სოფელ მეჯურისხევში ახალი სპორტული ინფრასტრუქტურა მოეწყობა. პროექტი ხელოვნურ საფარიან მოედნეს 300 მაყურებელზე გათხრილ ტრიბუნასა და სპორტსმენებისთვის საჭირო სივრცეებს მოიცავს. ახალი ობიექტები ახალგაზრდებისთვის თანამედროვე საწვრთნელი გარემოს შექმნასა და რეგიონებში სპორტის განვითარების ხელშეწყობას ისახავს მიზნად. მიმდინარე სამუშაოებს ინფრასტრუქტურის მინისტრი გაეცნო, რომელმაც აღნიშნა, რომ ქვეყნის მასშტაბით 50-ზე მეტი საფეხბურთო ტექნიკური ცენტრისა და ხელოვნურ საფარიანის სტადიონის მშენებლობა იგეგმება. შორენა აროშიძე გიამბობთ. ზუსტად ერთ წელიწადში შიდა ქართლს ასეთი თანამედროვე სტანდარტების მქონე სპორტული მოედნები ექნება. გორსა და მეჯვრისხევში აქტიურად მიმდინარეობს სპორტული ინფრასტრუქტურის მოწყობა. პროექტი საფეხბურთო სერვის ცენტრის და ხელოვნურ-ფასადიანი სავარჯიშო მოედნების მოწყობას გულისხმობს. მიმდინარე სამუშაოები ადგილზე დღეს ინფრასტრუქტურის მინისტრმა რევაზ სოხაძე მუნიციპალიტეტის განვითარების ფონდის ხელმძღვანელთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად დაათვალიერა.
ძალიან მნიშვნელოვანი არის საქართველოში მასობრივი სპორტის განვითარების კუთხით, ასევე კონკრეტულად ფეხბურთის განვითარების კუთხით. ეს პროგრამა, ეს სამუშაოები და მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ 10,000-ობით ქართველ ბავშვს მივცეთ საშუალება ივარჯიშონ თანამედროვე მსოფლიო სტანდარტების სტადიონებზე. პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს. ორივე ლოკაციაზე მოეწყობა ხელოვნურ-ფასადიანი სავარჯიშო მოედნები, 300 ადგილიანი ტრიბუნები, გასახდელები, სამედიცინო ოთახები და სპორტსმენებისთვის საჭირო სხვა ინფრასტრუქტურა. ცენტრები ხელს შეუწყობს ფეხბურთის პოპულარიზაციას, მასობრივი სპორტის განვითარებასა და რეგიონებში ახალგაზრდებისთვის სპორტზე ხელმისაწვდომობის გაზრდას. ტექნიკური ცენტრები გულისხმობს ხელოვნურ-საფარიანი მოედნების მოწყობას, სადაც გათვალისწინებული იქნება 300 მაყურებელზე ტრიბუნა და ყველა საჭირო დახმარების შენობა ნაგებობები, როგორც არის გასახდელები, საჯების ოთახები, წვრთნელების ოთახები. მსგავსი პროექტები ხელს უწყობს ჯანსაღის ცხოვრების წესით ბავშვების ჩართულობა ფეხბურთში, მასობრივობის და რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარების მიმართულებით შიდა ქართლში პარალელურად მიმდინარეობს სურამის რაგბის ტექნიკური ცენტრის მშენებლობა, ხოლო სურამის მულტიფუნქციური სპორტული ცენტრის პროექტირება აქტიურ ეტაპზეა. 1300 ბავშვამდე მარტო გორის მუნიციპალიტეტში ვარჯიშობს ფეხბურთის მიმართულებით, იდგა საჭიროება, რომ ჩვენგან ქალაქ გორში და გორის მუნიციპალიტეტში აშენებულიყო და რეაბილიტაცია ჩატარებოდა ფეხბურთის მოედნი. ქვეყანაში სპორტის განვითარება საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. საკპატენტისა და ევროპის იურისტ სტუდენტთა ასოციაციის საზაფხულო სკოლამ საქართველოში სხვადასხვა ქვეყნის ათეულობით სტუდენტს უმასპინძლა 5-დღიანი პროგრამის ფარგლებში მონაწილეებმა ინტელექტუალური საკუთრების სამართლის მიმართულებით თეორიული და პრაქტიკული ცოდნა მიიღეს, გაეცნენ საქართველოს სისტემასა და საერთაშორისო სტანდარტებს. პროექტი საკპატენტსა და ელსა შორის თანამშრომლობის ფარგლებში 2016 წლიდან ყოველწლიურად ტარდება და მასში მონაწილეობა უკვე 200-ზე მეტ სტუდენტს აქვს მიღებული. საზაფხულო სკოლის დახურვის ღონისძიება საკპატენტის მცხეთის ოფისში გაიმართა, სადაც საკპატენტის თავმჯდომარე მონაწილეებს საზაფხულო სკოლის წარმატებით გავლის დამადასტურებელი სერტიფიკატები გადასცა. ჩვენ ვასრულებთ საზაფხულო სკოლას, რომელიც ელსასთან ერთად გავაკეთეთ, სადაც სტუდენტები არიან ევროკავშირის ქვეყნებიდან, დიდი ბრიტანეთიდან, თურქეთიდან, აზერბაიჯანიდან და ამ ახალგაზრდებმა გაიარეს სწავლება ინტელექტუალური საკუთრების შესახებ საქართველოში. ჩემთვის ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, მით უმეტეს რომ შოტლანდიიდან ვარ, ქვეყნიდან სადაც მემკვიდრეობით ინდუსტრიებს უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება. ეს საქართველოშიც დავინახე. კულტურული გამოცდილება მართლაც გამორჩეული იყო. დაწყებული ქართული სამზარეულოთი და სასმელებით დასრულებული იმ შესაძლებლობებით, რომ ვიხილეთ საქართველოს ტრადიციული ეროვნული სამოსი. ამ ყველაფერმა კიდევ ერთხელ დამანახა, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი მემკვიდრეობითი ინდუსტრიების დაცვა. ეს მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ჩვენი კულტურის, ოჯახური ტრადიციებისა და იდენტობის შესანარჩუნებლად, არამედ ეკონომიკის განვითარებისთვისაც. სწორედ ასე შევძლებთ, რომ ეს ტრადიციული დარგები გაძლიერდეს, განვითარდეს და მომავალ თაობებსაც შეუნარჩუნდეს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო აქ ყოფნა და მოხარული ვარ, რომ საქართველოში ჩამოსვლის შესაძლებლობა მომეცა. საკპატენტმა მე და ჩემს კოლეგებს ინტელექტუალური საკუთრების სფეროს სიღრმისეულად გაცნობის შესანიშნავი შესაძლებლობა მოგცა. ყველას ვურჩევ ეწვიონ საკპატენტს, ეს მართლაც უნიკალური გამოცდილებაა. აქ ძალიან ბევრი რამ ვისწავლე, რისთვისაც განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავუხადო საკპატენტის პროფესიონალ და გულთბილ თანამშრომლებს. ეს იყო პოზიტივის საინფორმაციო გამოშვება შვიცარიაზე, მე ხოლმე გემშვიდობით ნახვამდის.